რამდენიმე წამში შემოგვიერთება ბატონი გიგი წერეთელი, რომელიც რა თქმა უნდა შიდა პოლიტიკურ ვითარებასაც შეაფასებს თავისთავად, მაგრამ ჩვენ მას მოსვლავთ ხოვეთ გამომდინარე იქნა, რომ იგი თავისი სტატუსით, ეუთო საპარლამენტო ასამბლეის ხელმძღვანელის სტატუსით არის ორთის ადამიანი, რომელსაც აქვს აქტიური კომუნიკაცია სომხეთისა და აზერბაიჯანის პოლიტიკურ ხელმძღვანელობასთან. Ну, ამასთან ერთად აქვე უნდა გაუწყოთ, რომ სომხეთის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით სწორედ ეუთო არის ევროპის უსაფრთხოებისა და თანამშრომლობის საბჭო ის ორგანიზაცია, რომლის შუამავლობითა და რომლის ფორმატშიც სომხეთმა განაცხადა მზაობა გარკვეულ მოლაპარაკებებზე ის სწორედ ამ ორგანიზაციის საპარლამენტო ასამბლეის ხელმძღვანელოს ჩვენი თანამოქალაქე თანამემამულე გიგი წერეთელი, რომელიც ახლა აქტიურ საარჩევნო კამპანიაში არის ჩართული იმერეთში, მაგრამ თავის სხვა მოვალეობასაც, საერთაშორისო მოვალეობასაც ასრულებს. გიგი, მოდი დავიწყოთ სწორედ აი ამ თემით საუბრით, მით უმეტეს რომ ის რაც დღევანდელი განხილვის საგანი არის, ეს გარეჯის თემა, რომელიც წამოიწია, ადამიანები რომელთა გვარები დავასახელეთ, რუსეთის საგარეო დაზვერვის მონაწილეობის ძალიან მაღალი ალბათობა ამ პროცესში და ამ დროს აზერბაიჯანთან ურთიერთობა, ყარაბაღის გაცხელებული კვლავ კონფლიქტი, რას უბრალოდ ხატავს თქვენთვის როგორც გამოსტილი და მათ შორის უკვე საერთაშორისო დონეზე გამოსტილება მიღებული პოლიტიკოსისთვის. დიდი მადლობა გიორგი, მეესალმები ტელემაყურებლებს. Ну, я хамо удивёр Ткибулидан, пирдапир саарчено шехводербидан замоведе, დიდი ოლქია იქ თქვენ Ткибулის ზესტაფონი, თერჯოლა, ბაღდადი და ადამიანებთან მართალია სხვა თემებზე საუბრობ, სულ სხვა პრობლემატიკაა, მაგრამ მათთვის ეს არის დამატებითი კიდევ წუხილი, როდესაც ასეთი ვითარება აქვს ქვეყანაში, ძალიან ბევრი ადამიანი შეწუხდა სხვა ჯურის, მე მეკითხებოდი რა ხდება ამ რაღაც დაკავებებზე, იმიტომ რომ გაუგებარია მათთვის იმის მაგალითად, რომ ისმენდნენ საკუთარ პრობლემებზე ხელისუფლების მცდელობას, მუშაობას, შრომას, რომ რაღაცა მოუგვარდეს სამ ხალხს, ესეთი უმუშევრობა, გასაჭირია, წყალი არ არის, გზა არ არის ბევრგან, ხალხს სასუწარკვეთილია, ხალხი პენსიები არაფერზე არ ყოფნით, ამ დროს აი ასეთი რაღაცა ჩახლართული სიუჟეტები, რომელიც რას ემსახურება, მართალი გითხრათ, არ ვიცი. ახლა მახსენდებოდა, ახლა ვფიქრობდი, რაღაცა თქვენ რო ყავდათ სტუმრები, გამახსენდა ორველი ცნობილი ნაწარმოები. ხო აი ფიქრის პოლიცია, შეიძლება მალე აქამდე მივიდეს საქმე. Როდესაც შეიძლება დაგეგმილიც აქვს ვინმე ასეთი რამე, რომ სამომავლოდ თუ კი რაღაც მიეცა ამის საშუალება, შეიძლება ფიქრებით შეუმოწყა. ეს ადამიანი, რომელზეც და მე ახალ თემას შევეხები, ხო, აბსოლუტურად რაღაცა წარმოუდგენლად მიმაჩნია აი ამ ადამიანის და იმ ქალბატონის რაიმე ტიპის დანაშაული. მე მათ არ ვიცნობ, ახლა როგორც მოქალაქე ის ვსაუბრობ და მით უმეტეს ისეთ ვითარებაში, როდესაც არანაირი ნიშანწყალე არ არის ჯერ თიკ და ვიცით ყველა, მაგრამ გადაცემული არ არის, ხო, რაღაც სამუშაო პროცესი მიდის, როგორც უფრო საქმეში ჩახედული ადამიანები საუბრობენ, აი ამ ვითარებაში მათ ედავებიან მით უმეტეს ასეთი წყაროს მოწოდებით, რაზეც თქვენ გქონდათ საუბარი. უაღრესად ჩემი აზრით საეჭო არის ძალიან ესეთი შეფასება, სამარცხვინო ამბავია ეს რაც ხდება და კიდევ ერთი მანიშნებელი ემისა, რომ ჩვენ ქვეყანას ჭირდება რადიკალური გარდამტეხი, რასაც ჩვენ ხშირად საუბრობთ ხოლმე, ცვლილებები მისამდის, რომ ასეთი რაღაც არ მოხდეს გარდა სხვა იმ სირთულეებისა, ეკონომიკური თუ სხვა თუ სხვა, იგივე კორონა კრიზისი და ბევრი სხვა რამე, რაც ჩვენ ხედავთ, რომ აი ეს მენეჯმენტი არის ყველაფრის ძალიან ასე ვთქვათ დაბალ დონეზე და შეიძლება რაღაც გადაფარვებისთვისაც ხდება ეს ყველაფერი. ეს მეორე ჩვენი პოლიტიკური სისტემის რეაქცია აი ამ მოვლენებზე იმ ფონზე, რაც ხდება ჩვენს რეგიონში. ფაქტობრივად 1994 წელს შემდეგ ასეთი გაცხელებული ეს კონფლიქტი არ ყოფილა, ხო? ეხლა მე და თქვენ გვახსოვთ ჩვენი ასაკის გამო, მაგრამ ეს ჩვენ გამოვიარეთ და ძალიან რთული დაღი დაასვა მთელს რეგიონს და მათ შორის საქართველოსაც. პოლიტიკური უსაფრთხოების თვალსაზრისით, დემოკრატიის განვითარების, ეკონომიკური, სოციალური თვალსაზრისით, აი რას როგორ შეაფასებთ ხელისუფლების რეაქციას ამაზე ყველაფერზე და შემდეგ რა თქმა უნდა ორიოდე სიტყვით გვიამბოთ აზერბაიჯანის და სხვა ხალხების. კი, ამაზე აუცილებლად გვექნება საუბარი, იმიტომ რომ თქვენ როგორც თქვით, მიუხედავად ცხელი საარჩევნო ამ ბატალიებისა და ჩვენი მუდმივი შეხვედრებისა ჩემ პირადად, მაინც ვერ მოვწყდები იმ თემას, იმიტომ რომ მე ვარ მოქმედი პრეზიდენტი, ეხლაც ვარ და კიდევ ივლისში საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი ვიქნები კიდე ივლისის თვემდე, მაშინ იწურება ასე ვთქვათ ეს ვადა. ესეც უპრეცედენტო ამბავი მოხდა, მესამე ვადაა პრაქტიკულად, ასეთი რამე ეუთოს ისტორიაში არ ყოფილა. რა ვიცი, მე მერგოდა საქართველოს რაღაცნაირად ეს პატივი, თუმცა
ეს არის დიდი ვალდებულება და ეხლა მინდა გითხრათ რომ რა შეიძლება ვთქვათ აემ ომს რომელიც არის ძალიან ძიმე რამ ჩვენ რეგიონში ძალიან რთულად წარმოსადგენია თუ ეს კიდევ უფრო გართულდა იმიტომ რომ აქ მართალია წინა პლანზე ორი აქტორია ორი ქვეყანა ორივე ჩვენი მეზობელი ორივე ჩვენი მეგობარი და საქართველოს ჭირდება განსაკუთრებული ყურადღება განსაკუთრებული სიფრთხილე ასეთ შემთხვევაში და ერთია თქვათ ეს მეზობლური ნეიტრალიტეტი რაც არის მაგრამ ასევე რაღაცა გარკვეული პოლიტიკაც უნდა წარმოებდეს ამ შემთხვევაში ხო და აი რაც ხდება კონკრეტულად ახლა ამ გარეშთან დაკავშირებით ეს აბსოლუტურად არ ეწერება არანაირ სახსენარში რომელიც შეიძლება ნორმალური სახელმწიფოს პოლიტიკურმა ლიდერებმა დაგეგმო ხო ან ეს არის პროვოკაცია რომელსაც ჩვენ გახვევენ თავს იმ ქვეყნიდან რომელსაც ზუსტად ეს სურს რომ იყოს დაძაბულობა არეულობა და მაქსიმალურად დაპირისპირება იმისათვის რომ თვითონ აკონტროლოს ყველაფერი და სხვათა შორის დღეს როცა ვსაუბრობთ ერთ-ერთ გართულებაზე რაც შეიძლება სომხეთ-აზერბაიჯანის კონფლიქტს კიდე მოყვეს თუ კიდე გართულდა ეს ყველაფერი ეს არის რუსეთის ინტერესების გაძლიერება რეგიონში და ჩვენ ვიცით დიდი ხანია რუსეთს აქვს სურვილი რომ ისეთივე მშვიდობის ვთქვათ დამცველი გახდეს როგორც წლების განმავლობაში იყო საქართველოსში საქართველოს ტერიტორიაზე და ბოლოს დაასრულა ეს ჩვენი ტერიტორიების ოკუპაციით. რაც შეეხება ამ კონფლიქტს და მოკლედ მინდა ვთქვა, ყველაზე ცუდი ის არის მთელი ამ წლების განმავლობაში რაც ხდებოდა, ეუთო რა თქმა უნდა არის ჩართული არის მთავარი ინსტიტუტი, რომელიც არის მედიატორი და მე მაქვს ძალიან ხშირი კონტაქტი ბუნებრივია თვითონ იმ ადამიანებთან, იმ ლიდერებთან, ვინც მედიაციას ეწევა, ეს არის საფრანგეთის, ამერიკის შეერთებული შტატების და ნუ რუსეთის წარმომადგენელიც არის. მინსკის ჯგუფი იქ არის მთავარი ელჩი, რომელთანაც გვაქვს კონტაქტი და ბუნებრივია ლიდერებთან. მე შარშან და ბოლო პერიოდშიც შეხვედრები სულ მქონდა აზერბაიჯანის პრეზიდენტთანაც, ფაშინიანთანაც, აი წინა დღეებში რამდენიმე დღეს მქონდა ორივე სპიკერთან საუბარი, როგორც აზერბაიჯანის, ასევე სომხეთის, რომ მათ აქვთ ვალდებულებები ერთი ეუთოს მიმართ, რომ ის მთავარი პრინციპები რაც არის ეუთოს, რომ ყველაფერი მშვიდობიანად უნდა მოგვარდეს, არ უნდა ჩაერიო, არ უნდა საზღვრები არ უნდა შეცვალო და ასე შემდეგ და ტერიტორიული მთლიანობას პატივი უნდა წე, ეს ის პრინციპებია, რაზეც ყველაფერი უნდა გვარდებოდეს ყველა კონფლიქტი. დღეს ასე არ არის და ყველაზე ცუდი ის არის, რომ ორივე მხარე მაინც ძალიან ასე ვთქვათ და დამუხტულია და ძალიან აქტიურად არის ჩართული აი ამ საომარ პროცესში. მეცაც გეტყვით, რომ ესეთი ტერმინი შემოვიდა ახლა, რაღაცა ტოქსიკური ნეიტრალობა, რომელსაც უწუნებენ საერთაშორისო ორგანიზაციებს. რომელი საერთაშორისო ორგანიზაცია მოუწოდებს ომისკენ? ხო, დღეს ყველა აკეთებს განცხადებას, რომ მოხდეს დეესკალაცია, შეჩერდეს სისხლისღვრა, მით უმეტეს იქ საუბარი ემაზე, რომ კასეტური ბომბების გამოყენება ხდება, კრიტიკული ინფრასტრუქტურის დაბომბვაზე ლაპარაკი, როგორც ერთი მხრიდან ყოველთვის საფრთხეებია. ხო, სხვადასხვა ქვეყნების ინტერესია, იქიდან თურქეთი ძალიან აქტიურად აცხადებს ხარდაჭერას, ირანი გააქტიურდა, ეხლა ყველა სურს ასეთ ვითარებაში რაღაცნაირად თავისი ინტერესებიც გაატაროს და ნუ აი ჩვენ ნახეთ ხო საფრანგეთის ხარდაჭერაც სომხეთის მიმართ, ამიტომ როცა ასეთი ვითარება ერთია ეუთო და ერთია ეუთოს ასე ვთქვათ აქტიობა, მაგრამ ახლა საქართველოსში ვარ, ჩვენ გვინდა რომ ჩვენი ქვეყანა არ დაზარალდეს, ჩვენი ქვეყანა არ დაზიანდეს, ჩვენს მოსახლეობას ეკონომიკურად იქნება თუ სხვაგვარად არ გაურთულდეს ვითარება და როდესაც ამ საკითხებზე ვჯერობთ, მუშაობთ, მე პირველ რიგში ბუნებრივია საქართველოს ინტერესები მაწუხებს, მაგრამ წუხარა იმაზე რომ აი ახლა აზერბაიჯანთან კიდევ რაღაც ასეთი დაძაბულობის კერის გაჩენა ნამდვილად საქართველოს ინტერესში არ შედის. ყველა შემთხვევაში მეც ხონია ამაზე აზერბაიჯანის ლიდერებთან საუბარი, ყოველთვის იყო განწყობა რომ ეს უნდა მოგვარდეს მოლაპარაკების გზით, ეს უნდა მოგვარდეს აი რაღაცა კომისიის მუშაობით, ჩართულობით, მშვიდობიანად, ესე როგორც მეზობლებს, რა თქმა უნდა პოლიტიკურად, დიპლომატიურად, რომელიც ზოგჯერ არის ღია და ზოგჯერ არის ჩუმი დიპლომატია, silence diplomacy რაც არის, ხო? ამიტომ, რა ვიცი, უნდა ვიმედოვნოთ, რომ ეს კონფლიქტი ახლა ხვალ გრძელდება შეხვედრები, აზერბაიჯანის მინისტრი მიემგზავრება სწორედ ეუთოს მინსკის ჯგუფთან შესახვედრად ჟენევაში და მეორე მხრივ ასევე როგორც ვთქვით სომხეთიც აპირებს გამართვას როგორც თქვენს მოსკოვში გარკვეული მოლაპარაკებების. ახლა ძალიან ბევრი ორგანიზაცია, ბევრი ლიდერია ჩართული ამ საქმეში და დიდი იმედი მაქვს რომ არ გართულდება ეს პროცესი და
არ მოხდება რაღაცნაირად კონფლიქტის უფრო პარტო რეგიონალ რეგიონალურ ჭრილში გაფართოება საერთაშორისო ორგანიზაციებს და დიდ სახელმწიფოებს გავლენების კონდი სახელმწიფოებს აქტიურობას ეკნება თავის გამსასრული როლი ძალიან მნიშვნელობა აქვს ახლა და ძალიან პრინციპულს იმიტომ იყო პრეტენზიები რომ ძალიან დაიგვიანა რეაქციამ ჩარევა მე მაგალითად პირადად ძალიან კრიტიკულად გამოსულარ ხოლმე როდესაც ეხება თუნდა ჩვენ კონფლიქტს თუნდაც საქართველოს თუნდაც ჩვენ შემთხვევაში 2008 წელს რეაქცია მაინც უფრო შეუდარებელია მაგრამ პროგრესზე როცა საუბარი და იგივე ვთქვათ ყარაბახის კონფლიქტზე აქ მართლა პროგრესი არ არის და ეს არის ახ მთავარი არგუმენტი ორივე მხარეს რომ არ არის პროგრესი და იქნებ რაღაცნაირად სხვაგვარ ომი არ არის მოგვარების საშუალება და გზა მაგრამ კიდევ ერთხელ თუ საქართველოს დაუბრუნდებით ახლა ისეთი პერიოდი გვაქვს 31 ოქტომბერს დიდი ცვლილებები უნდა მოხდეს მე ვფიქრობ რომ საზოგადოება ამისთვის მზად არის და უბრალოდ ხელისუფლებას მინდა მოუწოდო და უთხრა რომ ისეთ რაღაცას ნუ გააკეთებენ რაც ქვეყანას დააზარალებს და დააზიანებს იმისათვის რომ ხელისუფლების შენარჩუნების მცდელობა იყოს დიდი მადლობა გიგი წერეთელი მადლობა თქვენ იყო ჩვენი გადაცემის ბოლოს სტუმარი